ორი ადამიანი დაიღუპა და 14 დაშავდა ტორონტოში მომხდარის როლის შედეგად. ამის შესახებ კანადური მედია იტყობინება. ინციდენტი ქალაქის ბერძნულ კვარტალში მოხდა. თვითმხილველების თქმით, მათ 25 გასროლის ხმა გაიგონეს. პოლიცია დასტურდება, რომ დამნაშავე თავი მოიკლა. ინფორმაცია მის ვინაობასა და მოტივებზე ჯერჯერობით არ ვრცელდება. დაჭრილების ავადმყოფოში არიან გადაყვანილები. სამართალდამცველების ინფორმაციით, ზოგი მათგანის, მათ შორის პატარა გოგონას მდგომარეობა კრიტიკულია.